დღეს გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე რუსთაველ ამომრჩეველს შეხვდა. ვაშაძემ რუსთაველებს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით მიაწოდა ინფორმაცია. შეხვედრა რუსთავში გაერთიანებული ოპოზიციის შტაბში მიმდინარეობდა და მას ქვემო ქართლის ყოფილი გუბერნატორი, ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი დავით კირკიტაძეც ესწრებოდა. უპირველეს ყოვლისა, რუსთავში ვიმყოფებით, იმიტომ რომ ჩვენ მხარდამჭერებს იმ საქართველოს მოქალაქეებს, ვინც არდახული გმირობა გამოიჩინეს მიუხედავად შანტაჟისა, შავი სამყაროს და ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლობის მიერ დაშინებისა, კიდევ გაგვამარჯვებინეს მეორე ტურში. ყველა ჩვენ მხარდამჭერს აინტერესებს, როგორ ვაგრძელებთ ჩვენ საპროტესტო მოძრაობას. აი ამაზე ვისაუბრეთ, ჩვენი მოსაზრებები გამოვთქვით და ხალხის ხმაც მოვისმინეთ.